თელავში დენის ხშირ გათიშვასთან დაკავშირებით მოსახლეობა უკმაყოფილებას გამოთქვამს და აცხადებს, რომ ელექტროენერგიის გამორთვა მათ მთელ რიგ პრობლემებს უქმნის. ადგილობრივების თქმით, დენის მიწოდების შეწყვეტა ჩვეულებრივ მოვლენად იქცა და შესაბამისმა სტრუქტურებმა ამ საკითხის მოგვარებაზე უნდა იზრუნონ. კახეთის ენერგოდისტრიბუციაში აცხადებენ, რომ ელექტროენერგიის პერიოდული გამორთვები მათი სამსახურის მიერ ჩატარებულ სარემონტო სამუშაოებს უკავშირდება და ამის შესახებ მოსახლეობას ინფორმაცია წინასწარ მიეწოდება. საერთოდ რომ არც წვიმა არც ქარია და უცებ ჩაქრება დენი და საშინელებად ანღამე და როდესაც მარტო ხელა ადამიანი ხარ აი დაიღო ტელევიზორს შეურებ ან ახალი ამბავს ვიღურებ შენ რო ჩარტე მე რადი როსო ვინადიან ეს და დაფრა ტელევიზორს ვერ უყურებ უკანასკნელ ფილმებს ვერ ვისმენ ძალიან სასიამოვნო კი არ არის მაგრამ მაინც ჩემო მასში ხშირად ისე შევახოვნე პირველი მე ვეკავდა ამიტომ ჯები წყალიც დენზია დამოკიდებული მაცივარიც ყველაფერი ჯობია რომ გამოსოდეს სასურველი იქნება ცალკეულ შემთხვევებში ადგილი აქვს სახელმწიფო ელექტროსისტემის ქვესადგურებში გეგმიურ სამუშაოებს რომელშიც გეგმიური განაცხადების საფუძველზე ჩვენ ვატყობინებთ მომხმარებლებს რომ დროის ამა თუ იმ მონაკვეთში მათ ელექტრომომარაგება შეუწყდებათ მეორე შემთხვევაში თავად ჩვენი სარეაბილიტაციო სამუშაოები არის ასე ვთქვათ ამისი მიზეზი პირველად შეგვიძლია ვთქვათ რომ მომდევნო ზამთრის სეზონს მთლიანად კახეთის რეგიონი შეხვდება გამართული სატრანსფორმატორო პარკით